ნინო კანდელაკი, ექიმი სტომატოლოგი, თერაპევტი, ორთოპედი. ნინო კანდელაკი არის პირველ რიგში კარგი დედა, მეორე რიგში თავის საქმის პროფესიონალი, კარგი მეგობარი, კარგი შვილი და კარგი თანამშრომელი. ძალიან მიყვარს ასევე წიგნის კითხვა, ძირითადად საღამოს ძილის წინ. ჩემი უფროსი ქალიშვილის დიდი გატაცებაა სამაგიდო თამაშები და საღამოს გარკვეულ დღეებში ვაწყობ გართობის საათებს და თამაშობთ აი ამ სამაგიდო თამაშებს. მედი არის ჩემი ცხოვრების ერთ-ერთი უდიდესი ნაწილი. ყოველი დღე, როცა მე სამსახურში მოვდივარ, გვხვდება ბევრი ჩემთვის ახლობელი ადამიანი, გუნდი და გარემო მოტივაციას მაძლევს პროფესიულად კიდევ უფრო მეტად წარმატებული ვიყო. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც პაციენტს უწესრიგებ ესთეტიურად პირის ღრუს. ხედავ პაციენტის ბედნიერ თვალებს. როგორი ბედნიერია და ეს შენც გაბედნიერებს. ეს არის ყველაზე დიდი მოტივაცია, ბედნიერი და კმაყოფილი პაციენტი.